საქართველოს. საკრებულოს სხდომაზე დეპუტატებმა თავმჯდომარეს კიდევ ორი მოადგილე აირჩიეს, ესენი არიან მალხაზ მჭედლიშვილი, რომელსაც 36-მა დეპუტატმა მისცა ხმა, ხოლო ერთი წინააღმდეგი იყო და გიორგი ახვლედიანი, ამ კანდიდატურის მომხრე 35 დეპუტატი იყო, ხოლო ორი წინააღმდეგი. ხმათა უმრავლესობით ავირჩიეთ ორი მოადგილე, ეს არის თავისუფალი დემოკრატების წარმომადგენელი და ქართული ოცნების წარმომადგენელი, როგორც ის პირველი მოადგილე არის მრეწველების წარმომადგენელი, ეს არის კოალიციური შეთანხმება და ამ შეთანხმების შესაბამისად დღევანდელ წარმომადგენელი კანდიდატები, რომლებთან დაკავშირებითაც კოალიციურად თანხმდებოდით და ვიცოდით, არჩეულ იქნენ მოადგილეები.